Ყველა მოვიდეს და წავიდეთ. ვაიმე. დიდა. ხელ დამიკრი. Dandit Calvadon. Gamo. Thank you.
ერთი, ორი და სა. ათ. მაჩი მიდი. Деген გამო, მოდი. Vanilla. Мароц გამოჩნდა, მაღო და ნენე. შიში. ამასაც მე არ ვიცოდი ეგ დრო თუ.
ვაჩე კომფორტის მოყავ Watch it. Samodit. It was so good. Watch it. Ne nakhira kadaiga. Watch it. Me galahir satoga. Watch it. Movida. Ara. Ева. Сад бурзандеби. Ненеко. Нахет. Пау. Кагалдеби ჭამე? Ева, წვენი გინდადის ხა? Ну, конечно, да, чуть. Амас მე ვიცი. Ана. Ай, ну ты. Гдеш? და შეყვარ მოიტანა შოკოლადე აბა ვინ უფრო მოე 1 2 3 4 5 ყივა ჩემიდი ო მიდი კიდე ა მიდი ე
დაევა. საქართველოს გაუმარჯო. ოჩა. და ბატონი. ანუ ბაბა როგორ მოგეწონა აქ გატარებული 2 დღე? აი, ძვის დღეს დაძო. დაძო თამაშობდით მე და რა ქვია იმას. გაიხსენე. ნიკა. მე და ნიკა. და კიდე აუზი მომეწონა. იცურავე? ხო. მოდი მე მაგრამ სიმოქო. და კიდე სიცხე მქონდა. აი, სადაც მე ყვა ხარ კაცკაც